ვიდეოების გადაღებაში გვეხმარება USA to Georgia და ძალიან მაგარი მოქოქეს USA to Georgia-მ საბერძნეთიდან დაიწყეს ტვირთების ჩამოტანა. გამარჯობათ მეგობრებო, არქეომწერებო, კარგად ხარ? გამარჯობათ. განვიხილოთ ოკუპანტი ჯარის კიდევ ერთი მენიუ. აი ესეთი რაღაცა არის. არმენია. არმია რასია წერი. არმენია ჯერ არ არის ჯერ ოკუპანტი. აწერია აქვს ვოენი ტორგიო, ანუ სამხედრო ვაჭრობაო და მენიუ არის ნომერი 2. ნე დლია ნე დლია პრადაჟიო. ესა გაყიდვას არ ექვემდებარებაო და ერთმა ძალიან კაი კაცმა მაჩუქა და საიდანა გაქვს მეთქი და ვიყიდეო. თან ვიყიდეო რუსეთში. ეხლა რა მინდა ვთქვა. ანუ განვიხილოთ ეხლა მე და ბატონი დავითი განვიხილავთ ამას. არა მანამდე სანამ ამას განვიხილავ, რახან ბატონი დავითი ვახსენე, მინდა ვახსენო ბავშვების დაცვა როგორ შეგიძლიათ. არის ეგეთი კომპანია Lumex-ი. აი აქ ეხლა ამოვა ეგ ჰა. მაგისი ლოგო Lumex-ი ბავშვს დაგიზღვევთ ბავშვის უსაფრთხოებას მიაფიცარებ. 20 ლარად თვეში. შედით ვიდეოს განხილვაში, შეგიძლიათ იქიდან।